საღამოშვიდო დღეს ხუჯავას ტელეკომპანია რიონის პირდაპირ ეთერშია პროგრამა კოლაჟი 2020 წლის პირველი გადაცემა. ჩემი პირველი სამუშაო დღე და გადაცემაში სტუმრად ყავს სტუმარი ბოლო სამუშაო დღიდან მსახიობი გიგა აბულაძე. მოგესალმები გიგა. მოგესალმები ქალბატონო მაია. დიდი მადლობა რომ ხვდა TV წელს პირველად ეს გადაცემა ჩემს 2020 წლის პირველი გადაცემა. ძალიან საინტერესოა და ძალიან ხშირად უყურებ თქვენს გადაცემას, ძალიან საინტერესოა ყოველთვის, მინდა გითხრათ და ვიმედოვნებ, რომ ქუთაისელმა ყურებელს ძალიან ხშირად გაანებივრებთ ამ და სხვა გადაცემებს. ძალიან დიდი მადლობა კომპლიმენტისთვის. მადლობა თქვენ. რასაც არ ველოდი, მაგრამ მადლობა. გამეხარდა და პირველ რიგში ჩვენ უნდა დავიწყოთ უკვე საუბარი და კითხავ, როგორ იყო 2019 თქვენთვის? 2019 წელი 2019 წელი ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი წელი, იყო ჩემთვის, მინდა გითხრათ, ჩემი პიროვნების გაზრდისთვის, ისევე როგორც წინა წელი, მაგრამ 2019 წელს დაემთხვა და მოხდა ჩემს ცხოვრებაში ძალიან ბევრი საინტერესო რამ. კარიერის მხრივაც, ჩემი პირადი ცხოვრებისთვისაც რაღაცების გადაფასება მოხდა. 2019 წელს გამოვიდა პირველი ფილმი, რომელშიც სრულმეტრაჟიანი, რომელშიც თამაშობ შინდის ისკმირები. იყო ძალიან კარგი. ცნემლები მდის ხოლმე ყოველთვის, როდესაც ფრაგმენტებს ვნახულობ ფილმიდან. ხო, ძალიან ძიმია, რა თქმა უნდა, ეს არის ფილმი, ვინც არ იცის ჩვენმა ყურებელს, მინდა უთხრა 2008 წლის გმირებზე, რომლებიც ბიჭები ჩასაფრებაში დაიღუპა, 22 კაცი, 5 გადარჩა და ფილმი არის მთავარი ხაზი გლეხებზე, რომელმაც 5 დაჭრილი ჯარისკაცი რუს გენერალს მოპარა, თავისთან სახლში მალავდა და გადარჩა. ეს როგორი იყო? რა განცდებთან იყო დაკავშირებული? მე სრულად არ მეგონა, რომ ასე დავიწყებდით 2020-ის გადაცემას, თუმცა ასე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ისტორია, რომელსაც ყოველთვის, როცა დავიწყებთ, რომელი წელიც არ უნდა დავიწყოთ, მტკივნეულად გავიხსენებთ და ალბათ იმ იმედით, რომ საქართველოს სახელმწიფო ოდესღა მე იქნება ისეთი ძლიერი, რომ ეს ტკივილი სიხარული შეიძლება, რომ ჩვენ ვართ დამოუკიდებელი სახელმწიფო. და ეს შევებრძოლებით ყოველთვის, არა მარტო საბრძოლო რეჟიმით, არამედ ჩვენი ინტელექტით, ჩვენი განათლებით და ჩვენი პირველ რიგში ალბათ ყველა რესურსი. 21 საუკუნე არის ტვინის საუკუნე, ტვინის ბრძოლა არის და არა ხმლის და რაღაც ფარის. ჩვენ გვყავს დღესაც და ეს ბიჭებიც ამ ყველაფერზე მეტყველებს, რომ გმირები არიან ნამდვილად, უდაოდ. 17 ადამიანი, 22 ადამიანი უკაცრავად ებრძოდა რუსეთის ასეულს, სადაც რუსმა გენერალმა გამოიძახა დახმარე ძალა და რომ ნახა, რომ სინამდვილეში ებრძოდა რუსთან. ჩვენ სამშობლოსთვის და ჩვენი მიწისთვის იყო. 20 თან ჩასაფრება ესეთი ჟარგონებს ვიხმარდა ბოდიშუქთი მაყურებელს, თემაა ჩასაფრება. ისეთი რომ ანუ შანსი არ აქვს ჯარისკაც რომ გამოძვროს ამ სიტუაციიდან და რაღაც 17 წინააღმდეგობაც კი არა. მაგრამ გიგა, რას კითხავ? ეს ამ ფილმმა ძალიან მეური ჯილდო მიიღო. მე მყავდა პროდიუსერი გადაცემაში სტუმრად სხვადასხვა ფილმის. არ მინდა სახელი შემეშალოთ. ედმონდ დე. ავტო მინაშვილი მყავდა გადაცემაში სტუმრად. აი, როგორ ფიქრობ, თქვენთვის აი ამ ფილმში რომ მოგიწიათ კინო კარიერის დაწყება, ეს რამდენად ძალიან დიდ ღირებულებასთან შეჭიდება იყო? მარტივად ვიტყვი ჩემს საქმეს ამ ფილმთან დაკავშირებით, ეს არის ფილმი, რომელსაც წლების მერე ჩემ შვილებთან და შვილიშვილებთან ერთად ვუყურებ ტელეეკრანებზე და მე ვიამაყებ, რომ ამ ფილმის ნაწილი ვიყავი. სხვადასხვა ფილმზე 20 სიტყვას ვიტყვი კიდე. ამ ფილმმა აიღო ვარშავაში გრან-პრი და აიღო საუკეთესო რეჟისორი ბატონმა დიტო ცინცაძემ, ჰოლივუდში აიღო ბატონმა დიტო ცინცაძემ აზიური ფილმებიდან საუკეთესო რეჟისორი და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა მთელი მსოფლიო. ეს კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია ჩემი აზრით მთლიანად ქვეყნისთვის. კი. და ალბათ ბევრი ახალგაზრდა მსახიობი ინატრებდა ასე კარიერის დაწყებას. თუმცა მე შემიძლია ვთქვა ამამაც, საერთოდ არ ხმარობ ამ ასეთ მონოლოგს, რომ ისიც ჩემ თვალწინ გაიზარდე, ჩვენ თვალწინ გაიზარდე და გიგა აბულაძე ის მსახიობია, რომელიც პატარაობიდან სცენაზე დგას და ნამდვილად ჩვენ თვალწინ გაიზარდა. ნამდვილად ეგრეა. და ყველაზე მთავარი არის ჩემთვის, ჩემ ცხოვრებაში, რომ ყოველი დღე იყოს ჩემთვის განვითარების დღე, ყოველი დღე იყოს ჩემთვის სწავლის დღე, იმიტომ რომ ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრით, როცა მსახიობი ჩერდება, ყოველ შემთხვევაში მე ესე ვარ,
ალბათ იქ თავდება ყველა. ჯერ გაჩერების დრო არა. ანუ ზოგადად ვიძახი, რა თქმა უნდა არა. ანუ კარგი, ახლა 90% არა, რომ მანძარ უნდა გაუჩერდეთ. არა, შანსი არ არსებობს. კარგი. ჩემი პროფესია მოიტყოს. როგორ დაიწყო 20-20? ძალიან ლამაზი ციფრი, ასე და იმიტომ ვამბობ. 2020 წელი. 2020 წელი დაიწყო ძალიან მნიშვნელოვნად ჩემთვის. 2020 წელს აი პირველი დღე როცა იყო იანვარი, პირველი იანვარს ქონდა რეპეტიცია. პირველში 2-ში, 3-ში, 4-ში, 7-ში, 8-ში ქონდა პრემიერა. ბოლო სამუშაო დღე ეს ქვია სპექტაკლს. პროვოცირება გავაკეთე, რომ ჩემთვის პირველი სამუშაო დღეა და სტუმარი მყავს გადაცემაში, რომისთვისაც ბოლო სამუშაო დღე არის მეთქი. და დაიწყო ალბათ უკეთესად ვერც ვინატყევდი, იმიტომ რაღაც შემოქმედებითად დაიწყო და ვისურვებ, რომ ასე გაგრძელდეს მთლიანად ეს წელი ჩემთვის. მე ალბათ განვაგრძობ შემდეგ ისეთ პირად ამბიციებზე საუბარს, მაგრამ მაინც რადგან გადავედით ბოლო სამუშაო დღესთან დაკავშირებით საუბრობთ და ძალიან ისეთი არ გამოგვივიდეს ნახტომი სიტყვა პასუხის, ამიტომ ისე ბოლო სამუშაო დღესთან დაკავშირებით ვკითხავ. პირველ რიგში რატომ ეს სცენა, რატო ეს ახლად შექმნილი ალტერნატიული თეატრალური სივრცე, თუმცა არ ამგონია რომ მხოლოდ თეატრალური სივრცე იყოს, იქ რაღაც მუსიკალური გეგმებია კიდე თანამედროვე ძალიან ბევრი. და რატომ აირჩიეთ მაინც-დამაინც ის დარბაზი? როგორ მოხერხდა იქ თქვენი ერთად რაღაცის თანამოაზრეთა შეკრება? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის თქვენ ქალბატონო მაია. ეს სპექტაკლი ზოგადად არის მუშათა უფლებებზე ის პრობლემა, რაც 2019 ვახსენეთ. ძალიან სერიოზული პრობლემა იყო. მიუხედავად საკანონმდებლო ინიციატივებისაც, ცვლილებებისა, კოდექსში უამრავი რაღაც გამყარებული ბერკეტისა, ეს თემა მაინც იყო ყველაზე ძიმე 2019 წლის განმავლობაში, ერთ-ერთი ძიმე თემა. ანუ კი, ნაღდათ ეგრეა, მინდა გითხრათ და უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ მუშათა უფლებები 2019 წელს მოხდა ძალიან დიდი ტრაგედიები რამდენიმე. მინდა გითხრათ და თუ იყო კანონში ცვლილება, ვინედოვნებ, რომ ეცვლილება გამოიღებს შედეგს. მე არ მინდა საკანონმდებლო ბაზას კენ წავიდე, წავყვანი ჩვენი საუბარი, მაგრამ შრომის ინსპექტორების შეიქმნა რაღაც ესეთი ახალი საკითხი. მინდა გითხრათ ქალბატონო მაია, რომ ეს არ არის მხოლოდ მაღაროში მომუშავე ადამიანებზე სპექტაკლი. ეს არის ზოგადად მუშათა უფლებებზე, იმიტომ რომ იქ არის კიდევაც ნახსენები კანონმდებლობის წერია, რომ 8 საათი აქვს ადამიანს მუშაობის უფლება კანონში და თუ ეს ირღვევა, მაშინ სხვანაირი ანაზღაურება ჭირდება მას. ზნობიერე თემა იყო. ანუ ძალიან ბევრი ზნობიერე თემა იყო. გიგავ, აღიაროთ 2019 წელს იყო რაღაც პოლიტიკური პროცესები, სოციალური პროცესები, ბევრი თემა იყო. ისეთი რომელიც შეიძლებოდა თქვენთვის ყოფილიყო ინსპირატორი, მაგრამ თქვენ მაინც ეს თემა აირჩიეთ. ყველაზე მე რაც იყო ამ ყველაფრის თავი და თავი, როცა ნახულობდი Facebook-ზე პოსტებს, სტატუსებს, რომ გარდაიცვალა მუშები, რაღაც დაუდევრობის გამო, მუშების დაუდევრობის გამო, არა, იქ რაღაც ვიღაცამ რო თანხა არ გამოყო იმისთვის, რომ ისინი დღესოცხლები ყოფილიყვნენ, დიახ, აი მაგას გულისხმობ, დაეწირებიან ამ ყველაფერს ადამიანები, ეს ძალიან თუ შეგიძლიათ გაიმეორებთ. ორი არა. ის რასაც ეწირებიან, აი იქ არის ერთი ფრაზა, არ მახსოვს ზუსტად, ორი პურისთვის თუ ხო, აი ორი ცალი პურისთვის, 1 კილო კარტოფილისთვის, ხახვისთვის. რა წამოებს. ეს არის მათი თავფასი და ზოგადად საქართველოში მე მგონი ბევრი ადამიანის ხელფასიც ეგ არის. კი, სამწუხაროდ ეგრე. თქვენი გუნდი როგორ შეერჩა და აი საერთო გადაწყვეტილება რომ ეს პიესა ყოფილიყო ერთად მიიღეთ თუ იქ ქონდათ რაღაც ისეთი? ჩვენი კიდე გასათომები დახლობაში. სპექტაკლის რეჟისორი არის ბატონი გიორგი კაშია, ჩემი მეგობარი უახლოესი. მე ვენდობი მას პირველ რიგში და დიდი მადლობა მინდა გადავხადო თქვენი ეკრანის საშუალებით იმ გამოცდილებისთვის, რაც მე მისგან ავიღე. ამ მუშაობის ალბათ აქ უნდა იყოს გიორგიც, მაგრამ ეს გადაცემა უნდა თქვა აუცილებლად, რომ არის თვალისწინებს რაღაც ესე გუნდურ შეკრებას და თემების განხილვას. ალბათ სეზონის განმავლობაში გიორგი კაშიაც იქნება გადაცემის სტუმარი. კი ბატონო, რით შეგვარჩი ახლა გიორგი, როგორც თვითონ ამბობს, მოისმინა ჩვენი აზრი ამ საკითხებთან დაკავშირებით და ანუ ყველაზე მეტად ვისაც აწუხებდა ეს თემა ალბათ
ვინც მის აზრზე იყო, ვისაც მასავით კიოდა და რაღაც საერთო ნახა, ის ადამიანები შეგვარჩია ამ სპექტაკლისთვის. ჩემი მეგობარი, უნიჭერესი მსახიობი ახმეტელის თეატრის ნოდარ მელაძე, უშუალო ჩემი პარტნიორი და არაჩვეულებრივი ბიჭი ქუთაისელი, სპაშაშვილის. მინდა გითხრათ, ჩემი მეგობარი ასევე დავით ჩოგოვაძე, თეატრალურის სტუდენტი, უნიჭერესი ბიჭი, არ ვაჭარბებ და ანა კლაუმიქაძე თბილისიდან, ადამიანი, რომელიც არ სწავლობს სპეციალობით, არის ჟურნალისტი, თქვენი მომავალი კოლეგა იქნება და ეს იყოს კონკურენტიო. არ იყოს კონკურენტი. ან იყოს ჯანსაღი კონკურენტი. ჯანსაღი კონკურენტია, კი ბატონო. ეს ტკივილი, რასაც ქვია მუშების ტკივილი, ჩვენამდე მოვიდა, ისე ზოგადად ადამიანი ვერ ისაუბრებს პრობლემაზე, თუ რაღაც ტკივილს არ ატარებს და შეგვიძლია აქციებზე. არ თვლიდით აქციებს საჭირო და თქვენთვის ეს აქცია უფრო მეცნიერშინავ და ამისთვის მომზადება? პირველ რიგში მე მინდა გითხრა, კი, სხვათაშორის გამოხმაურება ყოველთვის გქონდა ჩვენ ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით ამ სფეროში მუშაობთა უფლებებს გულისხმობთ. და ეს გვაწუხებდა, ეს აქცია პერფორმანსი იყო ეს სპექტაკლი მშვენიერად, ჩვენი სათქმელი, ჩვენი სფეროდან ის იყო გამიზნული სიგნალი. სიგნალი? ხო, აი ვისკენ სიგნალი იყო? სიგნალი იყო თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის. თითოეული იქნება ეს პოლიტიკოსი, იქნება ეს იქნებით ეს თქვენ, იქნები ეს მე, ყველა უნდა იცოდეს თავისი უფლებები. და ზოგადად მინდა რომ ჩემს ქვეყანაში რისი დეფიციტიც არის? რისი დეფიციტია? რისი დეფიციტია ჩემს ქვეყანაში და სამოქალაქო განათლების დეფიციტია, რომ ადამიანებმა არ იცის თავისი უფლებები, არ იცის კონსტიტუცია. და სამწუხაროდ მინდა გითხრათ, კარგი ნაბიჯი ქონდა. კი, რეზი ქაროსანიძე მინდა ვახსენო, ამ მხრივ ძალიან კარგი ადამიანი, ჩემი უახლოესი მეგობარი. და რეზი არის ის ადამიანი, რომელიც ჩემი აზრით, ჩემი სუბიექტური აზრით, ქუთაისში ყოველთვის აკეთებს იმას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც არის მთავარი საქმე და ისიც. ანუ თქვენი თაობის მსახიობებისთვის ეს ის თაობა ხართ უკვე ახალგაზრდები, რომ მარტო სცენა არ არის საკმარისი, რომ სამოქალაქო აქტიობა, სოციალური აქტიობა ასევე მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, თავისთავად ხადია. ზოგადად ზოგადად ყველა სფეროში აუცილებელი ეს არ აქვს მნიშვნელობა, მსახიობი იქნება, ინჟინერი იქნება, თუ ვინ იქნება. თუ ეპატიჟებით აი ამ სპექტაკლებზე დამსაქმებლებს? ჩვენ ვეპატიჟებით ყველას ამ სპექტაკლებს. აი ინტერესს თუ გამოთქვა, იმიტომ რომ მე მაინც ფიქრობ, აი სერიოზული კომპანიებისთვის არის ეს ყველაზე მთავარი მესეჯი. სხვათაშორის მინდა გითხრათ, მაგ კითხვაზე გაგცემთ აუცილებლად პასუხს. 26-ში ჭიათურაში უნდა ვაჩვენოთ ეს სპექტაკლი. ძალიან კარგი. უშუალოდ იმ ადამიანებთან, რომლებიც ამ პრობლემის წინაშე დგანან, განსაკუთრებით გვაქვს ასევე სხვადასხვა ქალაქებში ამ სპექტაკლის ჩვენების სურვილი და რა თქმა უნდა, თავისთავად უნდა მოვიდნენ ეგ ადამიანები, იმიტომ რომ ეს მარტო ჩვენი სათქმელი არ არის და ვიღაც ადამიანებისთვის არ ვაკობთ ამას. პირველ რიგში მათთვის ვამბობ, ეს არის სისტემა, რომ დაგვიმართოთ სცენასთან, მაგრამ მხოლოდ იმიტომ მიიყვანოთ, რომ ნიჭიერები ხართ. თქვენ გინდათ რომ ამ სიგნალით მიახვედროთ ის ადამიანები, რომ ეს ასე არ უნდა გაგრძელდეს და იქნებ 20-ში აღარ გაგრძელდეს. დიდი სურვილი მაქვს, ჩვენ მიზანიც ეგ არის, რომ არ გაგრძელდეს და ვიმედოვნებ, რომ ამ პრობლემას ერთხელ და სამუდამოდ მოეღება ბოლო და ისე იქნება ყველაფერი, როგორც ეკადრება საქართველოს მოქალაქეებს. არა, მე ვისიმე ქვეყნის მოქალაქეს, იმიტომ რომ ადამიანი საქართველოს და მაგიტო ვიძახი საქართველოს უფრო მეტად ახლოსა ეს საქართველოს კონსტიტუციით ყველა ადამიანის უფლება არის დაცული. აა გიგა, რა მაინტერესებს იცი, აი ქოთ და აი ეს მინისცენა რო არ ყოფილი იყო, მინი აუდიტორია. მე რაც მიხარია ეგ არის, მაგ ადგილზე, მაგ აი როდესაც მაგ შენობა კეთდებოდა როგორც სცენა და როგორც რაღაც ისეთი კამერული ადგილი, ოღონდ ანდერგრაუნდთან უფრო შერწყმული ხასიათით, ხო? ყოველდღე ხედავდი, რომ საკუთარი ხელით აკეთებდნენ იქ ადამიანები, ხელოვანები ამ რაღაც შემოქმედებით ადგილს. და რომ გადაწყვეტილება რატომ მიიღე ეს, რომ იქ ამ სპექტაკლში მიიღე მონაწილეობა, მე უნდა ვთქვა, რომ დიდი სცენაც არ არის უცხო თქვენთვის.
სხვა სცენებიც არ არის, მესხიშვილის თეატრის სცენა არ არის უცხო. რა განსხვავება აი პირადად თქვენთვის? აქ უფრო მეტი თავისუფლად ხარცნობ, თავს უფრო მეტი კომფორტულად და ღიად უფრო მეტად ხარ შეგიძლიათ სათქმელის თქმა. თუ რა? დიდი მადლობა, კიდე ერთხელ ძალიან კარგი კითხვა იყო თქვენ. ეს არის სივრცე, ალტერნატიული სივრცე, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ ქუთაისში, არამედ ყველა ქალაქში საჭიროა. დიდი მადლობა მინდა გადავხადო ამ სივრცის სამხატვრო ხელმძღვანელს ბატონ ლევანს. მინდა გითხრათ, რომ ეს მოქმედება სპექტაკლის ხდება მაღაროში. ეს სივრცე არჩია გიორგი ბაშიამ, რეჟისორმა ამ სპექტაკლის და ჩვენ მივედით და ზუსტად რომ დავინახეთ სივრცე სხვა მოცემულობა მოქვცა, აი ეს ის არის, სადაც ეს სპექტაკლი უნდა ყოფილიყო. კონკრეტულად ეს სპექტაკლი ამ სივრცეში უნდა ყოფილიყო და ასეთ სივრცეში იყო ასეთი სივრციდან იყო ამ მესეჯის გაგზავნა ჩემი აზრით საჭირო მაყურებლისთვის და მე მგონი ამ ყველაფერმა გაამართლა. რაც შეეხება თეატრის თემას, ნამდვილად თავისი ხელით კეთდებოდა ლევანი, ჩვენ როცა მუშაობდით, ჩვენც მათ შორის ბიჭები რეჟისორი ან მსახიობებიანად სამხატვრო ხელმძღვანელი. ეს სანაცნობი განცდა, იმიტომ რომ მე ვარ 90-იანელი და შესაბამისად ასეთი ანდერგრაუნდული გარემო, ალტერნატიული გარემოები იმ დროს ძალიან ბევრი იყო, ძალიან ჭკვიანური, ძალიან ნიჭიერი და შეიძლება ითქვას ბევრიც კი. დღეს როგორ ფიქრობთ, თუნდაც ქართულ თეატრალურ სივრცეში ასეთი ალტერნატიული თეატრის, ალტერნატიული სივრცის ჩანაცვლება ისევ რაღაც ემოციებს ხარ უკავშირდება. რაღაც 90-იან წლებს ჩვენ სხვა მოხდი გვაკავშირდება. ანუ ჩვენ ვიგზენით თავისუფლების რაღაც დოზა, რომელიც იყო უცხო და ამ თავისუფლებაში გადავეშვით ჩვენი შინაგანი კოდირებით თავისუფლებისკენ. აი თქვენთვის რას ნიშნავს ეს ალტერნატივა? როდესაც არსებობს აკადემიური თეატრი, როდესაც არსებობს უკვე ჩამოყალიბებული თეატრები, აი ამ ფონზე მაინც რატო გარბიხართ იქ? გეტყვით მაგ კითხვაზე პასუხს. ჩემი აზრით ჩანაცვლება არ არის. მე სპეციალურად გეკითხებით ხო? სათქმელი რაც სწორად იქნება ამ ტენდენციასთან მიმართებაში, ეს ალტერნატიულ სივრცეს აქვს თავისი ადგილი ხელოვნებაში და აქვს აკადემიურ სივრცეს რა თქმა უნდა თავისი ადგილი. ჩემი აზრით კიდევაც რომ თითოეულ ქალაქში საჭირო არის ასეთი ალტერნატიული სივრცეები თავისი სათქმელი, თავისი ზუსტი მესიჯებით და იმ ყველაფრით, რასაც მოიცავს ზოგადად ალტერნატიული სივრცის არსებობის აზრი. უფრო მეტი ყვირილია ალტერნატიული სივრციდან შესაძლებელი, თუმცა მე ვერ ვიტყვი ჩვენ დიაგნოზი. იმიტომ რომ კი, ჰეკავია მაგას. თეატრი ზოგადად არის სახელმწიფოში სახელმწიფო, როგორც ჩვენი წინამორბედი რეჟისორები ბატონო. მე მომწონს ეს დიალოგი. კოტე მარჯანიშვილი იტყო და თეატრი ზოგადად არის სათქმელი, თუ არ არის სათქმელი, მაშინ რა აზრი აქვს ამ თემაზე? უკვე პროვოკაციაზე ვერ წამოგიყვანე. არა, არ ვიცი რა პროვოკაციაზე ისე დაგვაცნობა. პროვოკაციაზე მაინტერესებს, იმიტომ რომ 90-იან წლებში სხვა დატვირთვა ჰქონდა ალტერნატივას. და 90-იან წლებში არ ვიცი რა დატვირთვა. აი პარალელს ვავლებ, ხო, ამიტომ მაინტერესებს პარალელს ვავლებ, რომ დღეს რატომ? ჩემთვის რა დატვირთვაც აქვს ალტერნატიულ სივრცეს, ეს არის ის მესიჯი. ან ყველაფერს ვერაჩერებთ დრამატული თეატრის სივრციდან. ჭირდება ალტერნატიული სივრცე, ახალგაზრდებს ჭირდება თავისი სათქმელი. შეიძლება არ იყოს მსახიობი ადამიანი და მომდეს რაღაც სივრცეში მოყვარულის დონეზე რაღაცა თავისი აზრი თქვას და ამას ძალიან საინტერესო თუსმინოს ადამიანებმა. შეფასებები აზრის თანამოაზიარე გახდეს. შეფასებები მინდა გითხრათ, რომ იყო ძალიან საინტერესო, კარგი. პირველ რიგში იყო გამარჯვება ეს ყველაფერი. მე ვთვლი, რომ გამარჯვებულები ვარ თელი შემოქმედებითი ჯგუფი. რა თქმა უნდა, იყო კრიტიკაც, მაგრამ უფრო მეტად დადებითი ემოციები მივიღეთ, ვიდრე კრიტიკა. და საერთოდ ზოგადად შეფასება ამ სიტუაციაში ჩემთვის ცოტა შემდეგ ხარისში არის, ხო, რა თქმა უნდა, თეატრი არის, სპექტაკლია იქ ფაქტია. თვითონ მაყურებელიც იმას ამბობს, რომ თავარი იყო ეს სათქმელი მივიღე. ანუ დიდი მადლობა თქვენ, რომ ეს ესე ხმამაღლად თქვით და არ გეშინია და ალბათ ახალგაზრდები ვართ და ჩვენ თუ არა ვინ? კი ბატონო, თქვენ თუ არა ვინ? და ძალიან მაინტერესებს თქვენი თაობისთვის როგორია დღეს ქუთაისი? რეალიზების საშუალება შეიძლება? ჩემი თაობისთვის ქუთაისი რეალიზების საშუალებას იძლევა? ხო, აი მაინდა. კი.
მაგრამ არასაკმარის. ეს მოკლედ სკრტინობა ყოველთვის არ შეგვაქვს ხელოვანებისთვის მით უფრო. უფრო მეტი შეიძლება. მე ასე მგონი. აი რა არ მოგწონს ქუთაისში? ქუთაისში რა არ მოგწონს? ქუთაისში ვიჭირს ამ თემაზე ვაპარაკი, მინდა გითხრათ. ქუთაისში ბევრი რამე არ მომწონს, არ მომწონს დამოკიდებულება ახალგაზრდების მიმართ, ზოგადად ჩემი თავი, ჩემ თავზე მე პირველ რიგში საუბარი, არავის შეურაცხყოფ არ ვამივალყენო. მე მოდი ჩემი თავიდან ვისაუბრო, უფრო პრაქტიკია. კი ბატონო, მე ვისურვებდი რომ ყოფილიყავი უფრო მეტად გულიანი, ჩემი თავობა ისურვებდა რომ ყოფილიყავით უფრო მეტი გულიანი საზოგადოების მხრივ, ყოფილიყავით უფრო მეტი პრობლემის თანამოზიარე, ყოფილიყავით უფრო მეტი გონების თვალით მაყურებელი ცხოვრების მიმართ და ყოფილიყავით უფრო განვითარებულები ვიდრე ვართ. ეს საკუთარი თავის მიმართ და თაობის მიმართ რაღაც პრეტენზიებისკენ მიმავალი ქცევა. ის ჩემ თავზე ვამბობ და ჩემი აზრით თაობაშიც არის ეს პრობლემა. როგორ შეიძლება ამის შეცვლა? ქუთაისში ძალიან კუთხე არის ამის დაწერილი კანონი. ეს მინდა გითხრათ რომ მარტო ჩემ თავობას არ ეხება. ყველათა ირიქით უფრო მეცადეთ შეიძლება უკაცრავად ყველასთან შეიძლება უფრო წინა თავობას უფრო მეტად ეხება. ეს შეიძლება გასწორდე ესე იგი ყველა გასწორდე. აა მინდა გითხრათ რომ ყველა არის ხარ შეგერთ ქოფში რა თქმა უნდა. არა ზოგადად უბრალოდ ერთი ერთეულები არიან ადამიანები რომლებიც ქალაქში საქმეს აკეთებენ და ეს ადამიანები ძალიან დასაფასებლები არიან. საქმე ჭირდება ჩემს ქალაქს. და მინდა რომ ჩემი ქალაქი იყოს ან ფილოსტორიის თვალებში ძალიან მაგარი ნაპერწკლებს ხედავ თვალებში. მადლობა დიდი. მადლობა დიდი და ან ევროპაში ერთ-ერთი უძველეს ქალაქი მინდა იყოს ძალიან ღირსეული ევროპაში და მსოფლიოში. ესაა ჩემი სურვილი. ეს იმედია სულ მალე ასე იქნება. რა მოგწონს ქუთაისში? ძალიან ბევრი რა მოგწონს ქუთაისში. მინდა იქნება აი თბილისში როცა ვსავ ა შაბათ კვირა არ არსებობს, აი ორი დღეც რომ აქ თავისუფალი, ჩემს ქალაქში რომ გამოვიქცე და ჩემს საყვარელ ადამიანებს რომ ჩავეხუტო და ფეთქინძე რომ გადავიდე, არ შემიძლია. აი რაღა თითქოს ენერგია არ მაქვს. აი რაღაც ქუთაისის გარეშე რაღაცა ცარიელი ხო რა. ვიზიბილობის ძალა აქვს ხო? ხო, არ ვიცი რატო რისთვის, მაგრამ ხوار გეთვენება ყოველ ჩამოსულზე რომ რაღაცა შეიცვალა, რაღაცა უფრო შეგიყვარდა. ა ქუთაისი მიყვარს ყოველთვის. შეიცვალა კი, რაღაცა გააკეთეს და დიდად რაღაცები შეიცვალა, თქო რომ მითხრათ სიმართლე. არ ვიცი, ვერ მოვატყუებ ვერავის. აი როგორი გინდა მაშინ რომ იყოს, მე არ მინდა რომ პირველ ნაწილში სადაც უფრო საქმიანი გადაცემა, ან პირველ ნაწილში. ხო რაღაც ისეთ პირადზე ვისაუბრებ თუ ბლიც კითხვების და ქუთაისი მინდა იყოს საქართველოსთვის ევროპა. იმიტომ რომ ქუთაისი არის ქალაქი, რომელმაც რამდენჯერმე გადაუსწრო. ეს ყველა ლაპარაკობს კიკა. აი, ძალიან თქმული წერია მე ვარ ჟურნალისტიკაში, მითუმეტეს ქუთაისში და ყველა ფაქტობრივად ამას ამბობს და არა გვაქვს რაღაც ნაბიჯი გადადგმული, რომ ცოტა რაღაც ისე ვართ. ანუ წასული ამ მიმართ. ყველა თავისი საგმით რაღაცა უნდა შეძლოს, რაღაცა უნდა გააკეთოს. აი, ჩობის საღამო იყო ძალიან ლამაზე ქალაქში, იმიტომ რომ ერთ სიტყვაზე, ერთ ორგანიზებაზე, არ ვიცი, იყავით თუ არა ქუთაისში, ძალიან ბევრი კაფე, ბარი გამოვიდა გარეთ, არა იმიტომ რომ უბრალოდ თავისი საქმე მოელია და ისე გამოეტანათ რაღაც ნაწარმი, საკუთარი პროდუქცია გარეთ. არა, რაღაცა გემოვნები შეეფუთათ. შეიძლება ხა ბატონმა იე გავაზრებელი კონკურენცია იყო, ასე მგონია. შეიძლება. კი, ბოლოში შეგეძლება. კი, ეხლა მინდა ერთი კითხვა დაგესაო. ა რა თქმა უნდა საჭიროა ის რაც კეთდება, რო თქვა, მაგრამ თქვენი აზრით უფრო მეტი რამ ქალაქისთვის კეთდება, რაც კეთდება, ეს ფაქტია, თუ რაღაც კეთდება, მაგრამ რაც არ კეთდება, რაც არის პრობლემა, ამ პრობლემებზე საუბარი უფრო მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, ვიდრე რაც კეთდება, ეს ისევ უნდა კეთდებოდეს. იმიტომ რომ ჩვენ ხოს დაფიქრდით, ეს უფრო დამოუკიდებელი, ანუ საჯარო მოხელეა. ბატონო, მე არავის არ ვაკეთებ. ეს არის სამოქალაქო აზრი, რომ მოკეთდება, ხო, უნდა კეთდებოდეს და კეთდება. რაც არ კეთდება, რა არ კეთდება?
Ай, да, арк, это вот, когда я зрит кута. А, митко, да, хуй сам зрит. Пукац, рама, полет, свергац, свит. И вот, арк, это вот, кута. Асар, кесто, ба, мимо, с вами, бог, нам гадать, и мыши. Ак, сто нарисал, вопрос. Кута, ищи. А вы царами, да, там ты можешь. Ну, худо, арарис, хоть за анвартеви, макет вас спасу. Арарис, анвартеви. Без кадаться, арарис, проблемы без кадаться. Ну, что-то политика шла года выйдет, мы дали. Арара, политику года цены нам дали. Да, это мать, да, ты не то, а вы доходы, а вы мартула бит. Хату, ара, амбиции, вы мать, сам тарта взаимит. Амбиции, амбиции, я вот. Как вот сюда, куда я дам я не арис, убрал вот эти амбиции, он дает шанс. Нет, на клевоке. Упомянул этот сакмиане тебе минда, о, жаргон из тюрьмы, вот как вот, видри амбиции, мы тоже чем и сакмит вачено, чем си глюм копепс, рац минда вачено. Чем зле, бос да мерте саукунеш, я ям период, чиру амбиции, бис каму хату из кареше, а и сакме би ак, это ромели скот мизина да гакс. Амбиции би сачиру, а уци левели царе. Ну, да вот, чем я зрит, пилот, чи сакмия сачиру, да, рамдени, царе бога да мион суть, ну, амбиции, аре, марто да, мети араперде и амбиции дрчеба, да. Чем ты сара са интересу, эг мидгома, зога да цхоре бис. Ткуен та обас рагама цове бияк? Чем ста обас? Ай, зуга, зога да твам боб. Чем ста обас? Эй, рада гахуэдрит, чем ма та обам, да, рагама цове бис иначе ткуен уго да декрит, да, рогор пикропт, ро, ай, мравло бичи ми довла пара. Чем ма та обам, да ма хуэдра та ви суплеб. Да, но ходра, тависуплева, сапчотакавширис, ганмоглиджа, самшоулода, дидимадлова, минда, когда уходит кто-то. Первый раз, мюхты, ром, цхра, апрелис, апрелис, лепши, да сам, я ерунну мазарова, ши раз дозит монадзарова. Эха, чуен ма таубам, тависуплевам, да шеи начинос, ми есен гон. А ну, эсарис? Эсарис, чуен и гамоц. Чуен и гамоц, схвата шурис, мецкета, априт. Да, мем гони марто от кого-нибудь гамотцо его арарис. Если арис хвела чуен гариста, хвела мокалкис гамотцо его, бин гаут. Хвела за мишнолован арарис. Если я ям гамотцо его, ши хели шет хоба арарис, чем изрит хвела за мишнолован. Зогад, хвеканыш. Иди мадлова карги кит хвар. Мертва диди мадлова, гульцу преда тем. Арбитси, ме... Упро пикрово кит хвала сухзем мети, ро гарит кет теботе, сами мартула бит, так кет теба, арбат, арбитси, ама струда гуана хевс. Да, раньше деги их набат кое-нибудь таубы, то есть родился с мягар вики на биам студия, и да, кое-нибудь тауба, как зеле психи, вем, слаз, схоры бист, козазе, ай, машин вам кит хоб, зера сес медат кое-нибудь уна битерт манец, да, кит хоб асухи, куак, рогури пасухи вики на багацему, рогури шепа себе вики на баистории с мхридан, отхмоздат яни целебис, шем да гориатаси яни целебис, мишас президент обис, мондену хелисуплевис, хелисуплевис, арсебобис, да зога дат, тели истории, сакартулос истории, зоме бис, севди яни дам хиарули тревы, шепа себе салбат. Мамуали. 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 И сховал твой супронак лебат чанс, видре, цотра муашо, лев ситуация. Алба тророгава, лева тари тавис адвизе давак деба да, лева тари тавис и сахел дайрк. Ра амбиция, би как с ориета соч? Ориета соч, макс амбиция би, макс чем тавзе, им из мотхону лебаро, вико рачец лева метачром из мокваре, упрометат Та узлио сизар маце, псар маце, ва залия ми дагит, ха цам цу харод. Да ми да вико, арцер ти дхияр цави деш, чем цхоре баши исе, роца, чем и сакутар тавис гарми тяре базе ару пик. Ау, да коя за мета, триси мешини яйце, цей цхоре баши, яй гул цупе да дрогит, ха, рамо дени ме цели ро гава, а те ули цели икнеба, тура цикнеба, ро гад мохе, дау, чем сган лули цхоре бас, ми да ро, чем и тави ар гава, Там индаро, чем и саткмели, и момент четко, роца, и саткмели, али сачи. Ой, это соц, и спирал, гадат се маши, албат не зустат, и стумарин, павс, и с энергетикари, ам гадат се маши, ромелиц, арам холод, ори, это соц, арам, это чуэнс момовалас, гансас, гроз, ахла реклама се гауди варта, реклама шем дек тавфрундепит. Близкий твой бит, тавфрундит, гадат се ми стумариям, сахиоби гигабулаце. Саинтересо его, первый нацели, да рад кмонда, Идо фло са интересован лагик, нева, близки твои асем гония. Нет, асем гония.
Фраза спектаклидан რომელიც თქვენია. Фраза спектаклидан რომელიც თქვენია. Ну, ეს სპექტაკლი მე როარ მქონდეს ნათამაშები და ისე ხოშეც. დავით როინიშვილის ნათამაშები როლიდან გავიხსენებ მაკბეტიდან. Фразас боротебаში არის სიკეთე და სიკეთეშიც ჩანს ბოროტე. О, მე გიშტები მაგ ფრაზაზე. О, რა თქმა უნდა. ძალიან ისეთი ფრაზა, რომელსაც მე ხშირად ვიმეორებ, ანუ გიმომნება ქონია რაღაც. მეფე მოკვდა, გაუმარჯოს მეფეს. ამავე სპექტაკლში. მოკვდა. კარგ ხასიათზე ღიღინა ფრაზ. კარგ ხასიათზე, რა, სხვადასხვა სიმღერებს ღიღინებ კონკრეტულად. ეხა ბოლოს საუბრობთ. ხო, რა. აი სპექტაკლის სიმღერაც არის. ხე შიშველი ხე ჩვენ სპექტაკლს ბოლოს ამუშავოთ. ძალიან რაღაც ემოციური ფონია და რაღაც ძალიან ახლოს. Snowman-ს გიგინებს სპექტაკლიდან კიდე Snowman. ბევრი რაღაც. გაჭნე რა ხასიათი. ახლა რა საიღიღინებდი? ეხლა აი, ნიგაზი არა, შეგიძლია წაიღინე. მე არ თქვენ სახელს აქ ლექსის საკითხვას და სიმღერას, იმიტომ რომ აქ ცოტა სხვა მოცემულობაა და თუ შეიძლება ამ განწყობიდან მაინტერესებს. მოდი, არ. კარგი. აა, საყვარელი საკუთარი ამბავი. აი, რომ გიყვარს ისეთი ამბავი, რომ დაგმართნია, ისეთი თავგადასავალი. თავგადასავალი? აჰა. თან საყვარელი უნდა იყოს, რომ გიყვარდეს. და ვერ იმეტებდე, ნუ დასავიწყებლად. ფიქრის დროს დრო დამყავს და იმიტომ ვიმეორებ. კი, და გამყავს მე, ამიტომ ლაპარაკობ ამდე. საყვარელი თავგადასა. ხო, მინდა გითხრათ, რომ ხშირად მეწევს, როგორც აღნიშნე, ავტოსტოპით ჩამოვდივარ ხოლმე, აღნიშნე, რომ ყველა შაბათკვირა ჩამოვდივარ ქუთაისში თქო და ხშირად მეწევს ავტოსტოპით ზიარული თბილისიდან. ქუთაისში სამგადაცემაში სტუმარი მყავდა, პედაგოგი, ლატო აფხაზელი, რომელიც ავტოსტოპით წავიდა, უკან გაბრუნდა, როგორ ჩამოვიდა არის. ეს ის ადამიანი, რომელიც საუკეთესო მასწავლებლებში შევიდა. კი, კი და ძალიან კარგი ადამიანი მინდა. ძალიან კარგი სტუმარი იყო, მაგრამ ასევე დაბრუნდა უკან და ძალიან ეს ადამიანები ძალიან ჭირდება ჩემს ქვეყანას, მე ესე მგონი. ხო და ავტოსტოპით როცა მოვდიოდი ერთხელაც ძალიან კარგი ადამიანები შემხვდნენ ჭიათურლები სხვათა შორის და რო გაუქნია ხელი სადმე დიხარო და მეუთხარი ქუთაისში მივდივარ ხო და წამოდიო და ჯექიო მე ჭიათურაში მივდივარო და გომშიო მე რა გაგძლევო ჩემოძმაო შენი გზაო ჩავჯექით ვისაუბრეთ გავეცანით ერთმანეთი ორი ორი ძმა კაცი იჭდა წინ უკან ჩავჯექი იმდენად შეყევით საუბარს რაღაც რომ საგავიტი აფსურდი შედეგი ეხავთ ბავო ჩვენო მივდივართო ჭიათურაშიო ჩემი ძმა კაცის დაბადების დღეო და დედას გაფიცებო თუ რაღაც თავისუფალი გეგმები გაქო და დღესო არაფერს არ აკეთებ წამოვყევილო რა და მე ქუთაისში მე თვითონ წაგიყვანო კარგი თქო წავედით ვიქეიფე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ფათაშორის ეს ადამიანები იყვნენ ის ადამიანები რომლებიც ჩემი აზრი და მათი აზრი ბევრ რაღაცაში დაემხრნენ ერთმანეთს აბა კარგი ალბათ ამას სპექტაკლით რომ ჩახვალ იქნებიან მაყურებლები აუცილებლად იქნებიან აუცილებლად დავპატიჟებ ეხლაც ვერ კონტაქტები ვიქეიფეთ კარგად მოვიხინეთ თავიცანი მისი ოჯახი მე ჩამომიყვანეს ქუთაისში ჩემთან გამოვედით ოჯახში გავიწლეთ და ძალიან ძალიან ყოველთვის სასიამოვნოდ დახსენდება ეს დღეები და გითხრათ ჩვეულებრივი უცნობი ადამიანებს როგორ შეუძლიათ ერთად გამონახოს საერთოენა და ესეთი კარგი პოზიტიური განწყობები გაცხო. რა გაქვს ნაკლი? ნაკლი მაქვს რა? პოზიტიური განწყობიდან უცებ. უბრალოდ ნაკლიო. პირველ რიგში სიზარმაცე. სიზარმაცე ყველაზე დიდი ნაკლია ჩემი მეესე მგონი. მე მგონი ასაკობრივია, მეც ასე ვიყავი და ახლა ვფლი რო აღარა ვარ ზარმაცე. აა ნაკლზე ასაკობრივი რაღაცა. Ну, თანასასიკუ სასიკვდილოდ მნიშვნელოვანია რომ შრომის მოყვარეობა იყოს. არა, შრომის მოყვარე ვიყავ. ძალიან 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 დიდად ჩვენში. ჩემთვის ესეა ყოველ შემთხვევაში. ყველა დიდი ნაკლი ალბათ სიზარმაცე. საკუთარ თავში დაგმოგწოს რა თვისებები? აი მე. საკუთარ თავში. ალბათ ის რომ მართალი ვარ და რასაც ვამბობ, რასაც გძნობ იმასო. ალბათ ის სპექტაკლიც იმიტომ იყო გამართლებული, აი, ბოლო სპექტაკლს, ბოლო სამუშაო დღეს გულისხმობ, რომ გულწრფელები იყავით. თუ გულწრფელი არ ხარ, არაფერს აზრი არ აქვს ესე მონ. ანუ გულწრფელობის გარეშე გადამდებიც არ იქნება შენი თქმი. მსახიობისთვის გულწრფელობა
ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. Კიდევ მიიღო როლი. აი, ესეთ გამოთქმა არსებობს ჯარში, ისე ჯარისკაც რა უთხარია, რომელიც გენერლობაზე არ ოცნებობს, ხოდა. ბატონმა ერემოს. გენერლობა რომელია აქ თქვენ როლებში? აუ, ჩემთვის ჰამლეტი. მოკლედ ჰამლეტი ყოველთვის ყველა დროის ყოფნა საკითხავია. ხარმზად ამ როლის შესასრულებლად. არა, და ალბათ დიდი ხანი ვერ ვიქნები კიდევ ზარ. ესე იგი. საათი თქვენთვის არის რა? ვერ გავიგე? საათი თქვენთვის არის რა? საათი ჩემთვის არის აი ეს საათი, რომელიც ამ დროსაც მიკონტროლებს, ცხოვრებასაც გიკონტროლებს და ზოგადად იმილიქში ტკივილი, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ზარმაცი ადამიანი ვარ თქო და მე როგორც ვუყურებს საათს, ის სულელა გავაკეთე და ყველა დავკარგეთ, რომ ძალიან კიბა გული. ვერიტან რას? ვერიტან სიყალბეს და ვერიტან სიცრუეს. აპროტესტებ რას? ვაპროტესტებ ყველაფერს, რაც მაწუხებს. მოდეს რა გაპროტესტე უკეთ. ბიბლია. ფაქტი აღარ უნდა გკითხო. რჩევა რომელსაც ითვალისწინებ? ა ყველა რჩევას ითვალისწინებ აბსოლუტურად. რომელიც მიმაჩნია, რომ მართებული. მაგიზიანებს იმ შემთხვევაში თუ რაღაც ყურითმოთხრული რაღაცა არის და ერთხელ შეიძლება რჩევების დროს ინტონაციას, მიმიკას, ჟესტიკულაციას. ზოგადად ადამიანი როცა მესაუბრება ტექსტზე მეტად შიგნით რასაც ფიქრობს, ქვეტექსტი რაც აქ იმას უფრო აკეთებს. აი, ჩემ ტექსტების გარდა რას მაგვირდები, რას ფიქრობ? კე? ხო. კი. აი, მაგას ცოტახანში გეტყვით დიალოგს. ეს მიღმა. შეიძლება. თაყვანის ცემლები და სცენა. თაყვანის ცემლები და სცენა. ნუ ყველას ყავს ალბათ თავისი თაყვანის ცემლები. სცენიდან გამომდინარე, ხო? არსებობენ, კი, არსებობენ ადამიანები, რომლებიც აი, ოცნებობ იმაზე, რომ აი ქუჩაში, აი სადღაც ჰოლივუდურ ფილმებში რომ არის და რაღაც ისეთ სცენები რომ არის, რომ აი ავტოგრაფი რაღაცა რაღაცა არ ვიცი. ასე დახვედრები რომ იყოს ჩვენთან. იმიტომ რომ ჩემთვის უფრო სხვა რაღაცაა პრიორიტეტული ვიდრე ავტოგრაფი. რა, უფრო მეტად პრიორიტეტული. ბაკეთო ჩემი საქმე ხარესხი. და თაყვანი. და უკვე მართალ თაყვანის ცემლები მე თვითონ მოვლენ. მე მაგაზე ზრუნოს არ ვაკ. და გოგონები ყავს მივედი პირად საკითხავ თაყვანის ცემლებში. კი, არია. და რა ხდება პირადამებში, რატო გაწითრლი? ხო, რა ვიცი. წითლდები ხოლმე ალბათ. რაღაცა ხდება. ძალიან ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩემს გვერდით, ანუ თავისუფალი ვარ, ეხა შეყვარებულისგან და რაღაც ესეთი რატო ასეთი ბოროტი მზერი შეყვარებული, ასეთი ბოროტი მზერიც ალაპარაკო, რატო? არ არის, საერთოდ არ არის. მყავდა შეყვარებული და ძალიან დიდ პატივს ემ იმ ადამიანს, ჩვენ ვცდილობთ მეგობრული განწყობა შევინარჩუნოთ ერთმანეთთან. უდაო ძალიან კარგი ადამიანია, უბრალოდ მე ვარ ცოტა ისეთი რაღაცნაირი ტიპი, ცუდი. სად გინდა იმოგზაურო? ამერიკაში. რატო ესე გადაგეთ? ეს ხო აღარ არის, ეს ძალიან ისეთი რთული საკითხი. მე ამერიკაში მინდა ვიმოგზაურო, იმიტომ რომ ჩემი აზრით არის დარჩები, ვთქვათ. ვერ შესაძლებო ქვეყანა. ვერ დავრჩე, ჩემთვის საოცნებო ქვეყანა, მაგრამ ვერ დავრჩე. და შემოგზაუროთ მინდა, რაღაც 10 დღე რომ გავიდე გამოვიდე. შემიძლია მე მინდა პირველში იქაც რომ ვიქნები რაღაც ვისწავლო და მაგიტომ იყო. და ჩემი აზრით ყველაზე აწყობილი ქვეყანაა და ჩემი აზრით არის სახელმწიფო ნომერ პირველი. სოფიო, ჩემთვისაც კათავისი რაღაცის ღირებულებები ფასეულობთ. რა თქმა უნდა. და პარემ ამერიკას დაუბრუნდები, თუ კი ქვეყანა 500 წლიანმა თუ 600 წლიანმა შეძლო ის, რომ ამ დონეზე მისულიყო, ვიმედოვნებ, რომ ჩემი სამშობლოც სულ მალე შეძლებს ამ ყველაფერს. აჰა. მეც ვიმედოვნებ. სცენა სადაც გინდა ითამაშო. კონკრეტულად? ხო, აი თუნდაც ასეთი იდეა ფიქსირო. არა, სცენა არ მაქვს და მაქვს მინდა ვითამაშო სპექტაკლებში, რომელშიც ვიქნებ კომფორტულად. ანუ რეჟისორები ხომ მნიშვნელოვანია და გუნდია მნიშვნელოვანი. გუნდი. სამ შოუ. ამ თავად ის ატრიბუტიკა სცენა, რომელიც იქნება მე. მოდერნიზაცია სცენა, ჩვენ პატრონი. მე დიდ თეატრებზე ვსაუბრობ ამ წუთში. ხო, რაღაც ეგეთი ამბიციები არ მაქვს. თავარია ჩემი სათქმელი თქვა, მოდერნიზაცია თვალებს როცა უყურებდი, ხედავდი
როის მართალი, აბსოლუტურად მართალი. Კიდევ ერთი დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩემ მეგობრებს და ძალიან ძალიან მაგარი ადამიანები ხართ და მადლობა გიოკაშიას. საყვარელი სტრიქონები. Საყვარელი სტრიქონი. Აი ამ შემთხვევაში ვერაცდები უკვე, ან მონაკვეთი, აი იქცა რაღაცისეთი სტრიქონი. Აი მაგალითად ჰამლეტ ყოფნა, ყოფნა საკითხავი აი ეს არის. იმიტომ რომ ჩემს თავს ხშირად ეუნები. შენ ყოფნა რაღაცებში რაღაც ჩემ რაღაცებში. მეცალ მაქვს ანალოგურად, მაგრამ როდესაც ეთერში შევდივარ, მეც ასევე ძაფს მაქვს და ვცდილობ რომ არ დააჩნდეს და ამიტომ მხოლოდ იმ დროს ალბათ პირიქით უნდა იყოს იმ დროს უნდა ვიკეთებდე, იმიტომ რომ მე ძალიან გამიცდი, როცა ეთერში ვარ. გამიცდი არა, უბრალოდ რაღაც პასუხისგებლობის სხვა სიმაღლეზე ავდი. შესაბამისად უბრალოდ იმ დროს ვცდილობ რომ ეს რაღაცნაირად მხოლოდ პირადია ჩემი და საკუთარ გარეგნობაში შეცვლიდი რას და მე ვიღინი და მაინტერესებს. საკუთარ გარეგნობაში შეცვლაზე არასდროს არ ვიფიქრი. ახლა რა გაკეთე? რაც არ უნდა მახინჯივიყო, მაგრამ ის ჩემთვის რა თავრეცი ადამიანი იყოს ინდივიდი. აჰა. და ჩემი გარეგნობა ალბათ ჩემი ინდივიდის გამომხატული ინდივიდი. ხო რა, მკვეთრი ხა თუ იქნები ინდივიდი აუცილებლად უნდა იყოს მკვეთრი ხაზი. სხვანაირად არ არის. გიზიდავს როგორი გოგონები? ო, კერატმიანები. პირველ რიგში. შეხებული თუ ნამდვილი ბუნებრივი თუ? მიზიდავს მართალი გოგონები და მიზიდავს ლამაზი მადილოს. არა, კერატმიანი ციფერზე. თუმცა ნუ კერატმიანი და ციფერთულება არა, ცუდი ვარიანტი. არა, ცუდი ვარიანტი. ხო მეც მომწონს გოგონები კერატმი ციფერი თვალებით. და ნუ ვაჟებზე ვერ ვიტყვი ხარ, როგორები მომწონდა და უფრო მომწონდა ეს იანდრე. ყოფილა თუ არა გულის ტკენა? ყოფილა თუ არა გულის ტკენა? აჰა. უნდა გარკვეულწი. ანუ გარკვეულწილად რატო ვამბი? აი, შეყვარებულთან არა, ზოგადად ვამბობ. ზოგადად? ცხოვრებაში როგორ არის რამდენი გულის ტკივა? შენ ასაკი არა გაქვს ისეთი, რომ ანუ მაინც ყოფილა და რა შეგვიბრალი. კარგი. მომავალში ციკინება, მაგრამ ცხოვრება ეს და ამბიციებს ახლოს ის საჭიროა ცხოვრებაში. გამოწვევებია. რაც არ კლავს ის გაძლიერებს ერთ-ერთ ჩემს ყოველ უფრთას და. ქართული ტრადიციები, რას აღიარებ და რას არ აღიარებ? აა, ქართული ტრადიციები. ქართული ტრადიციები არის ძალიან საინტერესო. მაგრამ თამახინჯებული ფორმით რაც არის, აი ამას. აი, რომელს არ აღიარებ პირველ რიგში? ვაღიარებ იმას, რომ ადრე იყო საჭიროება, როცა ქელეხში მოდიოდნენ სხვადასხვა ქალაქებიდან ჩასულები, რომ რაღაც ეჭამათ, რაღაც კონზერმოსულიყვნენ და ეხლა რაც ხდება ქალაქებში, უმრავლეს სიტუაციაში ჩემთვის მარაზმია. ყველაზე მეტად გამომწვევი რაც რა არის იცი, მე აქ არ მქონდა ამ კითხვაში, მაგრამ მაინც ჩვენ ვისაუბრეთ ბოლოს სამუშაო დღესთან დაკავშირებით და არ ვიცი ბილეთში შევატრე ამ კითხვას ის ჩვენი საუკუნის გამოწვევა და საქართველოს გამოწვევა ნარკოტიკები ამ ბოლო დროს ძალიან რთული თემა. აი, თქვენ გეკნებოდათ დიდი არჩევანი თემებს შორის და როგორ ფიქრობ? აი, თქვენი თაობისთვის ეს რამდენად სერიოზული პრობლემაა? თქვენ უფრო ხვდებით თქვენი თაობის თანატოლებს სხვადასხვა სოციალურ ჯგუფში, შეიძლება ყოველასთან არ მეგობრობდეთ, მაგრამ ხო ხედავთ გარემოს თქვენ ირგვლივ? აა, მე თვითონ მინდა გითხრათ, რომ მარიხუანა მომიხმარია ცხოვრებაში და დავასკვნე, რომ ხო, ასე თავდები საჭიროა. აუცილებელი ჩემი აზრით, ანუ გაპაუზებს რა. და როცა ადამიანი დაპაუზებულია, ვერ ვითარდები და როცა ვერ ვითარდები, ესე იგი დეგრადირდები, იმიტომ რომ ყველაფერი სამყაროში ან მიდის წინ, ან მიდის უკან. ერთ ადგილზე არაფერი არ არის. თუ არ მიდიხარ წინ, ესე იგი მიდიხარ უკან. აჰა. მარტივი პასუხი. პროზაულობს ზოგადად თაობას, რომ თავის თავში იპოვოს ძალა და ამ მაწდურ წინადადებაზე ვარ.
Ევროპის ქვეყნებმა გაიარეს ეს პერიოდი და იმედი აქვს, რომ თავისუფლების შემდეგ ეს პერიოდიც არსებობს და ძალიან ბევრი პერიოდი, რომელსაც ჩვენ გავდივართ, სხვა ქვეყნებმა განვითარებულებმა უკვე გაიარეს და ალბათ ცოტა ასეთი ჯანსაღი დამოკიდებულებებით და საუბრების შედეგად, საუბრებზე მეტად გააზრების შედეგად იქნება ეს პრობლემაც. ამაზე მეტად მე ვფიქრობ, რომ მაინც საკუთარი კოდირება და თაობის კოდის მნიშვნელობა უფრო მეტია. კანონის მნიშვნელობა. არა, კანონს ამიტომ ყველა სხვა შეიძლება ეხა სხვადასხვა ადამიანი არსებობს, სხვადასხვა აზრი არსებობს. მოგეჩაფრთინეთ ეს ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლიათ ეს რაღაცა დამოუკიდებლად გააკეთონ და ვიღაცა უნდა იზრუნოს. მოკლედ ერთობლივად უბრალოდ დამოკიდებულება მაინც ეს არის. ხო, ნუ თავისთავად უკეთეს შემთხვევაში პირველ რიგში ადამიანმა ეს ყველაფერი თავისთავად უნდა გაიაროს, უნდა გადახარშოს და უნდა მიხვდეს. რატო თორე კი? კი ბატონო, რატო თორე კი? პროზაული თუ რომანტიული ხარ? პროზაული. მადლობელი ხარ რის? მადლობელი ვარ ყველაფრის, რაც ჩემს ირგვლივ ხდება, იქნება ეს კარგი თუ იქნება ეს ცუდი. და მადლობელი ვარ ყველაფრის, რაც უდილო ჩავარდ. მადლობელი ვარ ყველაფრის, რაც მაძლიერებს. და რაც სრდის. ასე გამჭოლი მზერდ რატომ მევნები? არა, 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 ჩვენ კი არ გეუბნები. ჩვენ თავში თავფიქრობ. მე არა, მაგრამ გეთანხმები. ჩვენ თავში თავფიქრობ რაღაცებს, თქვენ ვფიქრობთ, რომ ჩვენ გეუბნები ზოგადად. რაღაც უნდა გეთქვა. ჩემი სიტყვები, აი ხო ამბობდი, რომ მე ხვდებიო სიტყვებზე მეტად და სტრიქონებზე მეტად, ამკითხოზე მეტად, რომ აი შიგნიდან რას ფიქრობს. თქვენ დამოკიდებულებას გწნობ პოზიტიურს ჩემს მიმართ და გწნობ, რომ ჩემი ბალეშიკი ხარ და ზოგადად საქმის კეთებელია. ხო, უკაცრავ ჟარგონებისთვის თავი და მომივიდა. არა, ბალეშიკი მეტკინა და თორეს სხვა შემთხვევაში არ მიხდები რა. ბატონო, და მინდა გისურვო წარმატება. მე თქვენ გიცნობთ დიდი ხანია, თქვენს გადაცემას უყურებ ძალიან ხშირად. ფოსვადები და ადამიანი ხარ, რომელიც იმსახურებს საუკეთესოს ყველა. დიდი მადლობა და სცენაზე გასვლის წინ. ეს არის ბლის კითხვის ბოლო კითხვა. სცენაზე გასვლის წინ. ახლა ხარ სცენაზე? ა? ახლა ხარ სცენაზე? ეხლა სცენაზე? ეს ჩემი სცენაა. კი, სცენაზე ვარ. გნუ, რაღაც ამაღლებული, ხო? ნუ როცა მაყურებელთან გიწევს ურთიერთობა თავისთავად რაღაც ხრივ ყველანაირად ვერ იქნები ჩაოლებრივი ცხოვრების ტემპში. სცენაზე გასვლის წინ ვფიქრო, ვაკეთებ მეტყველების საარჩიშუებს და ვფიქრო ფიქრო მოცემ. რიტუალი მე. კი, აბა, რაღაც აჯიმანიოს ვაკეთებ ერთ სამს. რაღაცა სხეულის ფორმაში მინდა მქონდეს მაქსიმალურად და ვიფიქრო იმ სათქმელზე, რაც უნდა ვთქვა სცენიდან. ტაში გესიზმება. ბიში, ბრავო. ტაში, სცენონეს იზმება. განათება მესიზმრებ. რა კი, ბევრი რაღაცები მესი. ტაშია. არა ვარ ტაშზე ორიენტირებული ზოგადად. არა და უფრო მეტად საქმეზე ორიენტირებული უფრო ვარ, ვიდრე ადრე იყო ჩემ ცხოვრებაში ეტაპი, როცა როდის გავიდოდი პაკონზე ერთი სული მქონდა და რაღაც და რაღაცებს ვაკეთებდი მაგისთვის და ეხლა ვფიქრობ, რომ ეგ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არაფერი არ. მანამდე სათქმელი არის დიდეს. ჟურნალისტიკაზე კი ფიქრია? არა. მოკლედ ვაკვირდებოდი ჩემ გადაცემებს, შენგან შანსი რომ ახლა ჟურნალისტი იყო. Ну, შეიძლება სცენაზე გქონდეს და გექნეს შანსი ამის, მაგრამ ახლა ამ წუთში გაქვს ერთი კითხვის უფლება გაქვს. დიდი მადლობა. ნამდვილად აფრის, მაგრამ ისე მომზადებში მე შევშფოთ. არა, არა. და როგორ ჩევას მომცემდი მეგობრო? კარგი, რა, ვერ მოგცემ ჩევას. არა, არა, აი თქვენი აზრი ვერ მაინტერესებს, არც დაგისვამდეთ ამ კითხვას. არა, ჩემი რჩევა ის იქნება, რომ თემა, რომელიც თქვენმა თაობამ აირჩია 20-20-ში. აი თაობას როგორ ჩევას მიცემ? აი ვერ მივცემ ჩევას, იმიტომ რომ ჩევა რომ ისე თანამედროვე და აფონსას ეს მენტორული ტონი დიდაა. არა, მე მომიწერე მესიჯები. ის მესიჯები, რომელიც თქვენ, აი ამას ვიტყოდი უბრალოდ, რაც თქვენ ქონდათ ამ გადაცემაში, თქვენი თაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი, მაინც ასე უფრო ვიმათ ვიტყვი. კი, რა თქმა უნდა. შერბინებული ტონით, ყველა მესიჯი იყო სწორი, რომელიც ჩემს მესიჯებს ჩემს მესიჯებს ემთხოვდა. თუმცა შეიძლება რომ ვიღაც ახალგაზრდების მესიჯი არ იყოს ჩემთან დახვედრილი, მაგრამ ისინიც ასევე მართალი იყვნენ. უბრალოდ თქვენი თაობა, როგორც თქვენ თვით არის თავისუფალი თაობა და მადლობა იმისთვის, რომ ჩემ თაობას
ამას უფასებთ და თვლით რომ როგორც იქნა რაღაც კარგი მოგცათ ჩვენმა თაობამ, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი შეცდომაც დაუშვებთ ზოგადად ვიტყვი. და მომწონს ის რომ თქვენი თაობა ღირებულებებს და ფასეულებებს ძალიან ისე ეკიდება რა სწორად. მადლობა თქვენ. ყველა ერთნაირი ვერ იქნება, ვერც არ ჩემ თაობაში, ვერც წინა თაობაში, ვერც თქვენს თაობაში, მაგრამ მკვეთრი ინდივიდი, როგორც თქვენ ახართ, ასეთი თუ იქნება, ბევრი მე ვთვლი, რომ ზუსტად ის იდეალები და ღირებულებები, რომელიც არის ჩემთვის და ალბათ, რა ვიცი, სამყაროსთვის და სახელმწიფოსთვის მთავარი ის ღირებულებები არათუ შენარჩუნდება, არამედ გადარჩება და მესხიშვილის თეატრზე ქართული დროშა ფრიალებს. ძალიან მაგარი ამბავია. ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ეს გააკეთა. ძალიან დიდი მადლობა. ვეზიქაროს ამბავია. უნდა თქვა, რომ ადრეც იყო იქ დროშა ფრიალებს. ანუ რამე პოზიცი? ამიტომ რატო არისო? აი გულწრფელად, მაგრამ რატო არისო? არა, ну, убралот ახალ შეტყობაში მინდა მოზღობდა ჩვენ შე სახელმწიფოებრივი განცდა და რა ძალიან სწორია, ჩვენ აზრით ძალიან სწორია. მივესალმები რა თქმა უნდა. მეც მივესალმები და ძალიან მინდოდა რაღაც რომანტიული გამოსულიყო ჩვენი საუბარი ახალგაზრდა მსახიობი, რომელიც როლებს ეოცნებს, მაგრამ გამოგივიდა ძალიან კარგი, იმიტომ რომ მე ასეთი თავებით უფრო მეტად ვიხიბლები, იმიტომ რომ ინსპირებ თემებზე, რომელზეც შეიძლება სხვა გადაცემებში ისაუბროთ ეს თემები. საინტერესოა, სასურველია, მაგრამ ჩემთვის პირველი თემები მაინც ის არის, რასაც ვისაუბროთ. დიდი მადლობა კითხვის. მადლობა თქვენ. და ბოლო რეპლიკა, რომითაც დღეს ამ სცენიდან დამშვიდობებით მაყურებელს და შემდეგ შეხვდებით თქვენ სცენაზე. მინდა ვთქვი ყველას, რომ ყოფილიყავით მართლები ჩვენ საქმეში, ყოფილიყავით ღირებულებების მქონე ადამიანები. მე თქვენ თითოეულ თქვენთაგან ძალიან მიყვარხართ და მინდა ყველამ ერთად შეძლოთ ჩვენი ქვეყნის განვითარება უფრო მეტად, ჩვენი საქმით აუცილებლად და ვემსახუროთ ჩვენ სამშობლოს რა. მიყვარხართ ყველა ძალიან, მიყვარხართ თქვენ. ვემსახუროთ ჩვენ სამშობლოს, ამ პათეტიკას მეც გავიმეორებ, ამ სახელმწიფოებრივ მესიჯს მეც ძალიან მიყვარხართ. დიდი მადლობა მისთვის, რომ გადაცემის სტუმარი იყავი. კიდევ უმეტესი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. დიდი მადლობა. ასეთი იყო 2020 წლის პირველი გადაცემა. შეხვდებით მომავალ ხურჩაბათს. მადლობა იმისთვის, რომ გვეყურეთ.